გაიჩეხა, თუ არა კოჯორში ტყე მოსახლეობა კომპანია მედჯგუფ საქართველოს უჩივის, ეს კომპანია კოჯორში გამაჯანსაღებელი კომპლექსის აშენებას გეგმავს. პროექტის პირველი ეტაპი 2014 წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. კომპანიის გენერალური დირექტორი მოსახლეობის უკანონო ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ მათი პროექტი ტყის ხელახალ განაშენიანებას ისახავს მიზნად, რადგან დასასვენებელი კომპლექსი წელიწადის 4-ვე სეზონზეა გათვლილი. ეს იქნება საერთაშორისო დონის გამაჯანსაღებელი კომპლექსი, რომელიც შევა მსოფლიო 10-ულ გამაჯანსაღებელ კომპლექსში, ველნეს რიზორტი, ასეთი დასახელება იქნება. თან აქ ვალდებულება გვაქვს, რომ ეს უნდა შევასრულოთ ამ ტერიტორიაზე, ქარი სადღაც 26-27 გექტარი ტერიტორია და პლუს ამასთან ერთად, როგორ დამატებითი დატვირთვა 60 გექტარი ტყე-პარკი, იმას უნდა მოუაროთ, გავამდიდოთ, გავალამაზოთ, ფილიკები უნდა გავაკეთოთ საცხენოსნო საველოს სასიარულო და გასაწმენდი იქნება ეს ყველაფერი და იქ კიდე ვაკეთებთ საზოგადოებრივ ტყეებში. ნებისმიერი ადამიანი მოვა, დაისვენებს ზამთარ ზაფულს, ისე გავაკეთებთ, რომ ზამთარში და ზაფულში ნებისმიერ დროს აი ეს სასეირნოდ ლამაზი და კარგი იქნება.